მოგესალმებით შემოგულო მაყურებლებო და დღეს ჩვენ წარმოგიდგენთ For Honors და დღეს ჩვენ ვითამაშებთ For Honors მეგობრებო და საიდანაც ყავით იქიდან გავაგრძელებთ აი სამურაის ჩერეპტერში ყავით მეგობრებო და გახსოვთ რომ აი ამ ადგილას ვიჩხუბეთ და აი ეს კაცი როი მწვანე როეც მწარე ფორმა როეც მე რო ვთქვი რომ ძალიან ისეთი ძლიერია და არ მოვკალით ჩვენ ანუ Great Warrior-ი იყო რა და ჩვენ მხარეს ეგრე წოდებულ ჩვენ მხარეს გადმოვიდა. ხა არ ვიცი აქ ჩვენ მხარეს იჩხუბებს თუ არა, მაგრამ ძალიან გამეხარდება თუ ეგეც ჩვენ გუნდში იქნება. მოდი წავიდეთ აი ამ ადგილას მეგობრებო და Honor. ამ თავში ხო For Honor-ი მეგობრებო და ვართ ჩვენ Honor-ზე. და მე მოდის ყველაზე დიდი Blackstone Legion-ის ძალიან დიდი ის. ესეც Blackstone Legion-ია. აქ არასოდეს არ ყოფილვარ და წავედით აქ. აი ესევე ვსავართ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ანუ არ შეცვლილა კაცი. წავედით და ვითამაშოთ ახლა ჩვენ. ძალიან საინტერესო იქნება, მე მგონი. გილი რაღაც საინტერესოა. Blackstone Legion-ი კი. აჰა, მე და ეს გოგო წავედით. Apollyon had been as generous to her own people as she had been to ours. To understand what was happening. So we explored. Опа, айсени, гаванат гуре. Да уна авигот ორი ესეთი მხარე. Чумат уна მივეპაროთ აი ამ ადგილს, მე მგონი ვიღაც არის აქ. კი, ვიღაც დადის. მეგობრებო, გაჩუმდეთ. Ashfeld like to remind us of her catastrophic past. Occasionally the ground would shake and a new fire pit would appear. A warning that what had happened once can happen again. There is no law here. I see. Puto comi temarius. Prorsus suprano su. Sena gavana dkulot megore boys maimlebi. E visu picho shen. Erga gaptkhile. ა ბევრი არმია ყავთ ამათაც და ამათ უფრო ისინი გაძლიერებული არმიები ყავთ რადგან ახლა Blackstone Legion-ია და აფალეონის ჯარია იქნება ძლიერი ომი აქ აი ეს ადგილი წაღებული გვაქვს და რომელიც გაგვექცა იმას უნდა გავყოთ უკან და მოვკლათ ის კიდევაც ისე უნდა ვიჩხუბოთ, რომ ანუ იმან არ დაგვინახოს, მე მგონი, როგორც ჩვენ ხდებით. Strong. Feed on the weak in Ashfeld. ერა მე მგონი დაგვინახა, მაგრამ არა. აპაპა. ძლიერია Blackstone Legion-ში ეს გოგო. შეიძლება გიჩხუბება. მაგრამ ამის სიძლიერე ხა ჩვენ არაფერში არ მოგვეხმარება, ესე ჩავაგდებთ ჩვენი რეწყნარად. ჩვენ წავალთ
დიდგორის ბრძოლაში მეგობრებო. ახლა ესენი. ჯანთაბა, ახლა ეს გოგო ასასინია. ასასინი გოგოს მოკვლა არც ისე ადვილია, მაგრამ ის ბიჭები უნდა მოვაშოროთ ჩვენ. ეს ჩუმად გავიქცეთ, თუ ჩუმად გავივართ. ახლა ვითომ ჩუმად გავივართ ჩვენ. ისინი მოიგცეთ რომ მართლა ჩუმად გავივართ. Where is the army? What the fuck? მეგობრებო, ეს მე არ ყოფილა. შეგიძლიათ გადაახვიოთ იმ მომენტში, როდესაც ამათ მოკლა, იმიტომ რომ ესეთი სიდებილე ასევე არ მოხსლია ჩვენ. აი ეს გოგო აქეთ მოგვეპარა. გეუნევით, მაგარი ასასინია, არავის არ გჭირათ. ინაღამ გამანადგურა. გამიხედა უკან. ახლა აი ეს დროშა, აი ეს დროშა Black Legion-ს არ არის ნახდათ. ახლა უნდა წავიდეთ ზემოთ, მეგობრებო. აი აქეთკენ. აი ეს არის, მე მგონი, ეს ნანგრევები, მაგრამ აი ახლა ის ვიღაც იქ რო არის. არც ეს არის, მეგობრებო, Blackstone-ი, ამიტომ არ თქვათ რომ ეს თვითონ Blackstone-ის დროშა არის. Blackstone-ის დროშა არის ესეთი. ეს უფრო ვიკინგების დროშას აკავს ვიდრე Blackstone-ის. მომიჯი. შეიძლება ის არის. Check out this creepy castle. Yeah. Night Sirwarian. ჯვაროსნების ის არის. დროშა, მაგრამ არ ვიცი მე ზუსტად ეგ დროშა პირველად დავინახე დღეს მე. მაგრამ როგორც წესი ახლა ამას ავიღებთ. და ამათ ესე მოვაშორებ აქედა. Our quiet scouting mission had taken a very loud turn. ოპა. ეს საიდან რობოტ მოხდა? აღარავინ აღარ არის რა გითხე ნახოთ. ყვილა რატო უნდა ვიყო? შერას გახარეთ ჩხუბის ზე მაინც. ო შენი ენე თობა სამურაის კარგად არის ნუ თორე ესე არ ჩუბებით. ასე იქნება მაგას თავში არ გაიერთვა, ბიჭო, თავში არ გაიერთვა. ისე იქნება გეგონება მასტერი იყოს. აი ჩემ განსაჩუქრად მეგობრებო, აი ესე. Perhaps antagonizing the knights had been a mistake. A ground oak, not. This is way better than statues. What is this? What's a big deal? What's a big deal? What's a big deal? What's a big deal? What's a მოდიან და მოდიან გავჩე, ვერ ვაჩერებთ ამათ. ამას ავიღებ, კაი ხარშ ავიღებ. მე დავშე. იმათ ვერ წვდები, ამათ ვერ წვდები, ვერაფერს ვერ წვდები, მარტო აი ამ ადგილებს აკონტროლებს, ეს ზემოთ ახეთვე შემიძლია და ეს შემიძლია მეტი აღარ ჩადის, აი დაბლა აღარ ჩადის მეტი რომ მივეხმალო, ამიტომ ყველაფერში რომ გავერკვიეთ, ახლა შეგვიძლია ჩავიდეთ დაბლა. დაბლა რო ჩავიდეთ კიდე ისევ გამოდიან და გამოდიან და ახლა. სხვა შანსი მე მგონი არ აქვს. გაიღებ ახლა კარები გამოდი. ხო,
უფრო მეტი გამოვიდა. ადგილიდან აღარ მივდივართ. ესე ავიმატოთ ციტოცხლე. ესე მოკლად ხა ეს. და ის კარები როგორ ჩანს, მეთქი ღია დარჩა მეთქი და. Сейчас когда мне кидает. Я на клада, клад. Чем я мне здесь поверим, где вас сам. Эш. Цивла да он уже шегвезло, а вы уонит, но вигеба эс кайбла гамудина гамуди. Ага, всё, цливс. Фу. Ветки агарчеба да агарчеба. Unorganized. I saw a warden leading a group of knights away from the fortress. We should follow them. Apollyon's borders were open. Who had done this? Ага, კიდე მივდივართ სადღაც, მეგობრებო. ანუ არ დასრულებულა, გრძელდება. Да. საინტერესო იქნება, სად მივდივართ ახლა რაღაც ეკლესიას გავს ეს ადგილი. მაგრამ არ გვინდა ეკლესია იყოს. გავს უბრალოდ, რა ვიცი. ნაგებობაა რაღაც ეგეთი. საინტერესოა ახლა რა მოხდება აი ამ ადგილას. რადგან ისინი მოდიოდნენ და მოდიოდნენ ვერ გავაჩერეთ. ძლივს მორჩა ბოლოში. ნახა რას გვიმზადებს ეს Blackstone Legion-ი ზუსტად არ ვიცით. და ვინ გამოიმარჯვებს ეგეც არ ვიცით. მარტო მე და ეს ვართ. აი ეს ფარი არის არა Blackstone Legion-ის, არამედ მთლიანი ჯვაროსნების ფარი. და არამედ გაერთიანდა ეგეთი ჯვაროსნების გუნდი და ახლა გახდა რაღაც ძლიერი მეგონი როგორც მე ვხედავ აქ. იმიტომ რომ Blackstone Legion-ი აღარ არის ეს. ხო, უკვე მწვანე ფორმა აცვლით. მაშინ ეცოთ შავი სტაფილოსფერში. ე ესენი, ესენი მეგობრებო, არიან ძალიან ძლიერი. და შეიძლება ისე ადვილად მოკვდე ვერც გაიგოთ. გითხარი დარგ ჯერათ და ახლა რა ვქნა. აი წერან ხო შეხედეთ, აი ესენი ან ჩვეულებრივი მებრძოლები, ხო? რას ბლოკავენ და როგორ ბრძოლობენ თქვენ თვითონ დააკვირდით ახლა. და რამდენი მოგროდა და რამდენი ურტყავს შემძმაკაც. აი პროსტა. აი ესე გაუკეთებ, აი ესე ჩავწერ. აი ესე მივეხმარები ახლა. მე გამომივა გაქცევის პოტი. აი მაგაში ვარ ჩათვალოს მეგობარმა. ამათ გაუნადგურებ. და როგორ ჩა ჩვენ ეს მისია არ გვაქვს რომ ისინი გავანადგუროთ. აი ესნა დავიცო ჩვენი მეგობარი, რადგან არ მოკლა. დაჭრილია და ისი მაგრა ვეღარ ჩხუბს. აი ქეცი დეთია კიდე. წამოყევი ხა შემოწმავო. დროი. რაიო. ახლა მას მეორე სახე. რაიო. როიყო მეთქი. როიყო შენ.
მოდი აქ ახლა ჩემო ძმავალემო. აი ეს ეს ცოცხლის მოგიმატებ. და წავიდეთ მერე, რადგან ამასაც უკვე ცოცხლი გაუხდა როგორც ჩვენ. აი შეიძლება ჩვენ გავანადგუროთ. შავთ, ბერი აღარ ველოლიაოთ. მარტი მაი მუშკას. Duration is any ძალიან ადვილად შეუძლიათ ამათ ჩვენი განადგურება. აუ მეტა ისე ჩვენ გულში ყოფილიყო, აუ რა მაგრა ჭუბობდა ისა. ამის უკან სერიაში რო ვიჭუბე იმასთან. ძალიან მაგარი ვიღაცი. აჰა. ესეც მოვკალეთ. აი ესენიც გავხსნათ, ავიღოთ და დანარჩენი უკვე ჩვენ ვიციით. Okay. I think more are coming. The ancient bridge at the old cathedral was tattered. One day, soon, I think it will fall. Join so many others structures like it. Nice, certainly, master. Ta nu. შეგვიძლია ეს ადვილად მოკლათ, მაგრამ რასაც შეეხება ახლა ჩვენი დღევანდელი ვიდეო, არამედ ესენი გავანადგუროთ, მეგობრებო, არამედ ის ბოსი მოკლათ, ვინც ჩვენ გვერდის. ეგ ბოსი ჯერჯერობით არ ჩანს. Then what the f... აღარ მოგვიგან ესა. შევებძოლებ, მაგრამ ეს რა ნაკლობა. მეც ვეღარ ვერევი უკვე ისე, მაგრამ თამაშობენ ესენი. აი რამდენი მოვაკელით ამ რაღაცას. აი ესე. მოდი ბიჭო. მოდი. რადგან ახერა მაგრა ბლოკავს. ანუ ეს მე შეგესწოს ეს სტამინა რო კარგად ვიჭუბოთ მე. აი ეს შეო. ეს მარტი მე მუშკებს ერთ დარტყმაში ვუკებ. თორე ხა კიდე არ გამოიხსენ იქიდან. აი ეს ისე მაგრა ვეღარ ჭუბობს ეს ჩვენი მეგობარი, მაშინ ვიჭუბობდა. აი ახლა ძალიან დაიჭრა ეს. მაგრამ გაუშვებთ. წავიდეს. ოპა. მე მგონი გახსოვდეს ჩვენი არჩეული კაცია. ეს ჩვენ ავირჩიეთ მაშინ. We are not your enemy, champion. You executed the imperial family. თავი უნდა მოგვაჭრას ახლა მე მგონი და We are no longer Blackstones. Опа. არ გადავედი თამა ამის ჯგუფში, არ გადავედი. აუ, ახლა ძალიან სერიოზული ჯგუფი წავა მე და ამის შორს ეს. ხო, მეგობრებო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი არხი სანამ მოუკლივარ ამ ვიღაცას და იცოდეთ ყოველთვის რომ არ არის ადვილი თამაში და მე იმიტომ ვიღებ, რომ თქვენი სიამოვნოთ და მიიღოთ ბევრი ინფორმაცია არა ქართულად. კი, ბევრს აქ გადაღებული ეს ინგლისურად, მაგრამ შეიძლება ზოგს ინგლისური ისე კარგად არის მის, რომ გადათარგმნოს. ხო და მე იმიტომ ვიღებ ქართულად, რომ თქვენ გაიგოთ ეს ყველაფერი რა ხდება, როგორ არის და მოდი ბევრ ლაპარაკს ჯობია დავიწყოთ და მოგვაროთ ამ მაიმუნას. არა. ნახე. ნახე. Damn it. I see. Look.
ჩემიძლია სიცოცხლე მოემატო, ასე მოდით მეგობრებო. წარმოიდგინეთ ახლა რომ მეორეც მე ვიყო და პირველიც. მან სიცოცხლე სუნთლიანად აიმატა. ახლა ჩემი ჯერია. გამამწარე კონცერტი ბიჭო, ვერც ურტყავე. ატომღაც ვერ ურტყავ. სიცოცხლე ბოლომდე რომ ჩადის, ეგრევე სიცოცხლეს ივსებს. ეს არის ყველაზე ძნელი ჩხუბი, რაც კი მიმიჩხუბია, იმიტომ რომ იმას ვეჩხუბები, ესეც ჩემიანიან, მე თვითონ შევქმენი ეს კაცი. თქვენ გახსოვთ პირველი ის ეპიზოდი რო არის, ოფინოს პირველი ეპიზოდი, რომ მე შევქმენი ესეთი კაცი. და ეგ მებრძოლება ახლა მე. გამწარდი ბიჭო, ამდე ფეხზე. ჰუ მეგობრებო, ასეთი სერიოზული დამთავრება. ფეხზე ადე. ადე ფეხზე, მე თქვა და გაკოტრიალებ, გაკანკრევინებ კიდეს შენ. ვინ გონია შენი თავი? დაგცხო და გაგდო ბიჭო, ადე. ჩვენ ისეთი კეთილი ვართ მეგობრებო, არ მოკლოთ ამას. ახლა უფრო მიხვდნენ თავის თანაშაულს, ვიდრე მაშინ რომ მომეკლა ის. I was right. You are the Emperor's champion. ჩემპიონი ხარო რა. Your army will find the path to the Blackstone Fortress clear. ჯანდაბა მეგობრებო. მან გზა მიგასწავლა სადაც ის აფალეონია და სადაც ბლაკსტონ ლიჯენია. ეს უკვე აღარ არის მეგობრებო ბლაკსტონ ლიჯენი და ისინი აღარ არიან ბლაკსტონ ლიჯენში. გახსოვთ მეგობრებო რომ ეს ტიპი რო ბოლოში რო გადააგდო ბლაკსტონ ლიჯენის და წამოვიდა იქიდან, მან შექმნა საკუთარი არმია. წარმოიდგინეთ, მან შექმნა საკუთარი არმია. ჩვენ ახლა ბლაკსტონ ლიჯენთან ვაფშე არაფერ კავშირი არ ვიყავით. მას იმიტომ ეჩხუბეთ, ეგ აზე რა რატო ეჩხუბეთ, მაგრამ ის იმიტომ რომ ის ჯვაროსანი ჩვენ სამურაი, მაგრამ ბოლოში რო არ მოვკალით, მაგ ვითხრა სადაც იმყოფება Blackstone Legion. და მე მგონი შემდეგ ვიდეოში იქნება Blackstone Legion-ის განადგურება და მე და აფალეონი ჩხუბი. სამწუხაროდ მეგობრებო, შეიძლება აფალეონი ჩხუბში მე ძალიან ბევრჯერ დავმარცხდე, იმიტომ რომ აფალეონი არის ძალიან ძლიერი. ანუ ამ მთელი ომის წამო მთელი ომი მაგან წამოიწყო. გახსოვთ პირველ ვიდეოში როგორც დაიწყო, რომ სამურაი ჯვაროსანი და ვიკინგი რო ჩხუბობდა და რო გაჩერდნენ მერე. და მაგან რო შვილდეს არის ის როლა. ეგ იყო აფოლიონის არმია და ეგ იყო ბლაკსტოუნი მეგობრებო. ხო და მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩემი არხი. მეგობრებო, მე მგონი ძალიან საინტერესო არის უკვე და ბევრს დააინტერესდება შემდეგში რა მოხდება და თუ გინდათ რომ ის სერიაც გამოვიდეს, ბევრი ლაიქი და გამოიწერეთ ჩემი არხი. ძალიან დიდი თხოვნა იქნება ჩემ და მეგობრებო და ალბათ თქვენიცით და დაგემშვიდობებით მეგობრებო. ხვალ შევხვდებით ისევ მორიგი ვიდეოთი.